ტერუარი არის მთელი ეს იმ კონკრეტული ადგილი, სადაც ვთქვათ ვენახი გაქვს, იმისი მთელი სრული ეკოსისტემა, ფლორა, ფაუნა, ნიადაგი, კლიმატი, ექსპოზიცია, ადგილმდებარეობა, საფუვრები. ხო, ის მთელი მიკროორგანიზმი, მთელი მიკროორგანიზმები და საფუვრები, რომელიც ჩემ ღვინოში მაშინ გავაგზავნე, რა ქვია, ესპანეთში და გენეტიკური ანალიზი გავუკეთე იქ სეკვენირებით და ღვინოში ჩემსაში დაახლოებით 200-ზე მეტი, 220, 230 სახეობის საფუარი აღმოჩნდა, რომელმაც ყველამ მიიღო მონაწილეობა. აი ეს მთლიანად ეს არის ეკოსისტემა და პლუს ამას ადამიანიც ნაწილია, ხომ ამისი. და შემდეგ უკვე ღვინო როცა სპონტანურად დუღს და აი ამ ვენახიდან წამოსულია, ის არის პირდაპირ მისი შვილი რა, მისი პირდაპირ წარმომადგენელია, პირდაპირ კავშირი აქვს მასთან. რაც უფრო მეტს ჩაერევა ადამიანი, შორდება ის ღვინო სულ აი ამ ბუნებას. ტერუარსაც მოშორდება, ბუნებასაც მოშორდება და საერთოდ არაფერ შუაში არ იქნება არჩენ ვენახთან და არაფერთან.